მეგობრებო, გამარჯობათ. აი ჩვენ ვართ ახლა ადგილზე, სადაც ჩადენილია საუკუნის ბოროტება. ხედავთ განადგურებულ ხეტყეს, განადგურებულ საქართველოს, ივანიშვილის ოქროს მაძიებლობის შედეგად. აი აქ არის გადამალული ის ხეტყე, რომელიც ივანიშვილის ოქროს კომპანია RMG-მ გაჭრა აი ოქროს საბადოების ადგილზე, გააფართოვა მოპოვების არეალი, რათა კიდევ მრავალი მილიარდი შეემატოს ივანიშვილთა ოჯახებს. და აი აქ გადაუმალიათ, ჩვენ ამოვედით მეორე გზიდან, არა ბოლნისის და კვარციტის მხარეს, არამედ თეთრიწყაროს გავლით, სოფელი ჯვარა. აი ჯვარას თავზე ვიმყოფებით, სადაც აი შეიძლება ამოვიდეს მარტო მაღალი გამავლობის მანქანები, ისიც არა ყოველთვის. შეხედეთ ვინ მოვიდა ჩვენი ბედის გადამწყვეტად, ვინ აგვარჩევინა თავის საკუთარი ხელით. აი რატო უნდოდა ხელისუფლებაში მოსვლა ბიძინა ივანიშვილს? აი რატო გპირდებოდა უფასო ფულს, დაბალ პროცენტებს, გადასახადების განახევრებას, 150 ფაბრიკა ქარხანას, იმისათვის რომ ოქროს მოპოვება დაეწყო ქვეყანაში და გადავეგდეთ? მე მოუწოდებ ეხლავე შინაგან საქმეთა მინისტრს და გენერალურ პროკურორს, გამოაგზავნეთ საგამოძიებო ჯგუფები და დაიწყეთ შემთხვევის ადგილის დათვალიერება. ეს არის უბედურება, რასაც აქ ხედავ. ასეთი ბრძოლის ველი ალბათ მეორე მსოფლიო ომის დროსაც არ იყო საბრძოლო მოქმედებების ტერიტორიაზე. აი ნახეთ მუხა, აჩვენეთ ახლოს. უძვირფასესი მუხის ხეები. ნახეთ და გაითვალისწინეთ, რომ აქ ამოტანილია უკვე ნარჩენი მასალა, ძვირფასი მერქანი, საუკუნოვანი მუხები, წიფლები, ცხილები, რა თქმა უნდა გატანილია ივანიშვილის ფირმა ატუს ინტერესებისათვის. და ალბათ თქვენ დააკვირდით, როცა ივანიშვილი თხრის საუკუნოვან ხებს დასავლეთ საქართველოში, გარშემო უამრავი ფიცრებია შემოწყობილი, რომ ის მიწის კომა მიიტანონ ადგილზე. აი აქედან მეაქვს, აქედან მეაქვს ამ სიტყვის სრული გაგებით ერის და ჩვენი მომავლის მტერს ბიძინა ივანიშვილს. შეხედეთ, გადაიღეთ, აბა აჩვენეთ იქ ყველა სახეობის ხეს. აი აქ ჭარბობს მუხა, აქეთ ცხილა ამგონი. გადაიღეთ მთლიანად. ძალიან სამწუხაროა, რომ არ წამოვიდნენ რუსთავი ორი, ტევე პირველი, იბერია ტივი ჩვენი შეთავაზების მიუხედავად. მე ძალიან წუხარ და ჩვენთან არის საზოგადოებრივი ტელევიზია, ჩემთან გასაოცრად არწველოდი და ტელევიზია თრიალეთი. ვერ გავიგეხლა ნაციონალები რო ჩასულიყვნენ სადმე, რუსთავი პირდაპირ ჩართვას გააკეთებდა. და ტევე პირველი კიდე სხვა პარტიებზე და იბერია ხო პატრიოტ ალიანსზე სანთელზაანთებდა. და აქ პარტიული დაპირისპირებისა და სიმპათია ანტიპათიების დროა გაიჩეხა საქართველო, აღარ დაგვჭვა ჩრდილი, აღარ დაგვჭვა წყალი, აღარ დაგვჭვა საცხოვრისი, აღარ დაგვჭვა მოსახლეობა, აღარ დარჩება, დაიწამლება, დაიხოცება ონკოლოგია მოდებული აი ამ რეგიონში მთლიანად. და დღეს მაგის დრო იყო, ეხლა იქ რო არ იქა ვიღაცამ რეიტინგი არაწიოს, გეპოვათ ადრე ეს ადგილი რო დარბიხართ. ამ ხელ რესურსები რო გაქვს, ვისაც ეხება ბოროტმოქმედება საუკუნის სახელზია. მეგობრებო, შეხედეთ ივანიშვილის მიერ გაკაფული ალგეთი, ალგეთის წყე. ესენი ტატუნაშვილებია, ესენი ამწუხელიძეებია, ესენი სატაძეებია, ესენი იცავდნენ საქართველოს, ესენი ჩვენი მებრძოლებია ეს ხეები. აი აქ იმალებოდა ხალხი, პარტიზანები აქედან ებრძოდა ყიზილბაშებს, შემოსეულ მტერს. აბა ალგეთს როგორ შევინარჩუნებდით? და ალბათ ამ სიმღერის ავტორი რო კიდევაც დაიზდებიან ალგეთს ლეკვები მგლისანი, დღეს საფრავში გადაბრუნდა, როდესაც ნახა რომ საქართველოში გაზდილმა და დაბადებულმა ივანიშვილმა ალგეთი ააოხრა და იავარქნა. ეს საერთაშორისო დანაშაული, ეს არ არის მარტო შიდა კანონმდებლობით გათვალისწინებული სამართლებრივი გადაცდომა, ეს არის საერთაშორისო კონვენციების დარღვევა ეკოლოგიისა და ბუნების დაცვის შესახებ. აქ შეიქმნება უდაბნო, მერე მოყვებიან იმ ოქროს ამოღებას, აქამდე ამოვლენ და კიდევ იქით წავლენ, იმედი არ დასალდებათ. და მთელი ეს ეკოლოგიური კატასტროფა, საწამლავი, ციანიდი, ყველაფერი დაიყრება მოსახლეობის თავზე და დაიყრება იმ პროდუქციის, ხილის და მწვანელის თავზე, რომელიც თბილისში იყიდება ყოველდღე ტონობით და რომელიც კანცეროგენული და რომელიც ასევე იწვევს კიბოს. ბატონიშვილო, თქვენ კომპანია RMG Gold-ი ახსენეთ, ეს RMG Gold-ი ივანიშვილის კომპანია, უბრალოდ ქვია მას ვიღაცა პეტერბურგელი ტროიცკის სახელი, ახლა ტროიცკი ისი ამის მფლობელი, როგორც მე ვარ სამხრეთ აფრიკაში არსებული ბრილიანტების მაღაროს მფლობელი. ივანიშვილია და ბერაა და უუტები და ბრეგვაძეები და
ბრეგაძეები და ქუმსიშვილები, აი ესენია ბანდა და დამნაშავე ყაჩაღთა ბანდა. აი ახლა ეზიდებიან იქ ჭრიან იქ ოქროს საბადოსკე და აქ ეზიდებიან, იმიტომ რომ მიუდგომელი სივრცეა, ვერავინ ვერ ამოვიდოდა იმედი ქონდათ, არა და ჩვენ кайხანი ვაწარმოებდით შეიძლება ითქვას დაზურვით სამუშაოებს, პირდაპირ დაზურვით სამუშაოებს შეადრება დაგჭირდა რომ დაგვედგინა მოსასვლელი შემოვლით გზები, შეგვერჩია ამინდი, ასე ვთქვათ, მე დავყარავლებოდით რომ არ დაეწყოთ ხის გატანა ამაზეც აქ ჩვენი აქტივისტები გვეხმარებოდნენ, დიდი მადლობა მათ ალგეთელებს, გმირებს. ეს მოსახლეობა, ეს ხალხი აქ ცოდვა და მთელი საქართველოს ცოდვა, ამ ხალხმა რაც არ გაუძლო, რამდენი შემოსავალი არ გადაიტანა, რა შახაბასებმა, რა მურვანყრუებმა, რა ჯალალედინებმა არ გაიარეს აი აქ, მაგრამ ივანიშვილისნაირს არავის არ გაუვლია. აგი ფაქტის ახეზე ვხედავთ. აი და აქედან არის ამ რაიონიდან. ხო, ბოჭო, მაგარი შვილი გაუძლიათ თეთრი წყაროელებს. ბატონო, თქვენ თუ ეს აუბრეთ მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს, თუ არიან ინფორმირებული? მუნიციპალიტეტს ვინ კითხავს ხურმარახილია? მუნიციპალიტეტმა თუ არ იცის ეს ამბავი, რაც ახდება, უნდა აიღო და ეგენ ივანიშვილს ადრე დაიჭირო. მე უნდა ვაგებინებ და მუნიციპალიტეტს რუტყი აღარა აქვს. აი შეხედეთ, შეხედეთ. აი მუხა. მუხები ხალხ მუხა. იქ ჯობია ზემოთ, ბატონო, შეიძლება ყველა. კი, აუ ზემოთ ხო. ამოდი და კიდე ახალი სასაფლაოა, ფაქტურად არის ჩვენი ბუნებისა და ჩვენი სულიერების სასაფლაო. საშინელებაა ეს ამაზე უბედურებას რას არ გულისხმობს ახლა ამას? ამას რომელი მტერი დაგეგმავდა, რომელი ოკუპანტი დაგეგმავდა, რომელი პუტინი დაგეგმავდა და რომელი რა ვიცი სულეიმან მეორე სულ გარგეცნენ. შეხედეთ. აი ეს მუხა იქნება მინიმუმ 300-400 წლის, აი ეს მუხა. 400 წელი ელოდებოდა და იზრდებოდა ეს მუხა, აძლიერებდა სამშობლოს და საქართველოს და ჩვენ სულებს და ჩვენს იმედს იმისათვის, რომ 400 წლის მერე მოსულიყო ნაძირა ლევანიშვილი და ეს მუხა აი ამ სასაფლაოზე მოეთავსებინა. არ ვიცი, მე ახლა მახსენდება ტაქსიმის მოედანზე სტამბულში, როცა ერდოღანი აპირებდა პარკში რამდენიმე ხის მოჭრას. რევოლუცია დაიწყო თურქეთში. და მძლივს გაასრო ერდოღანმა და მისმა პარტიამ იმ ტაქსიმის მოედნიდან და ვერც გაბედეს ორი ხის მოჭრა. ნებისმიერ ოდნავ თამოყარა ქვეყანაში ხალხი უკვე ქუჩაში იქნებოდა. აი ამას რო ნახავ. და მისათვის არ უნდა გჭირდებოდეთ პარტიების მოწოდება და მithumetas არ უნდა იყოს საჭირო ფული, რა შენ ჭირმე, გამოდი მიტინგზე, სამშობლო დაიცავი, მუხა დაიცავი, ვაჟასიფელი დაიცავე. და ის რა ქვია, გექნება რაღაცა დივიდენდები. აი ჩვენ უნდა ამოვიდეთ აი ამ ფსიქოლოგიიდან და მე ვერ გაბედავენ ივანიშვილები და ქუმსიშვილები აი ამის გაკეთებას. თან დაუწერიათ ციტელი ასუვით, ეტყობა ის რომელიც ივანიშვილის ფირმაში უნდა გაიგზავნოს, იმის ნიშანია ეს ციტელი, ხო აგერა? ენ რას ნიშნავს? ენზი ალბათ, ხო? ენზი ერქვა ადრე რა. განსაკუთრებული მარალი. რა შეხედეთ მუხები. ამის მოჭრა საერთოდ არ გამო. ამდენი მუხა ჩვენი ინფორმაციით აქ არ უნდა ყოფილიყო. ვიცოდით რომ იყო უფრო აი სუ მუხა ეს. ციფელი და ცხილა. წარმოგიდგენთ? მუხა შიგნით გადაუმალია. იქით ნომრები არის. დანომრილია. ხო, ალბათ მიხები იქნება დანომრილი. ამის ვიღაც ისე არის. შეხედეთ, ნახეთ, სუმუხოხა ბატონო, რომელიც აბა ჩვენ რომ ვიცოდით ცხილა და წიფელიო. ეს ახლა ამოიტანეს, ეს ახალი ამოზდულია, კიდე მოდის იქიდან ბევრი. ეს 10%-ია რაც ამოტანილია. რა დავ? ფოტო. 50. ისვენ. ნახე, იქიდან ხარეს მიიღე. ნახე, ახლა. გადაიღეთ აი აქედან, აგერ მეორე სასაფლაო კიდე ხეების. შეხედეთ. იქ ქვევითაც მუხაა, მუხთა სავსე თუ წიფელია. შეიძლება მეტესი მუხა. იქაც ხო? შერეულია მუხა ძაან ბევრი ჭარბობს ხარ. არ ვიცი. არა ეს სისხლის სამართლის დანაშაული აქ უკვე პოლიტიკოსები არაფერსო არ არის. წესით. აქ უნდა მოვიდეს, ვიმეორებ გამოძიებელი უნდა მოვიდეს საგამოძიებო ჯგუფი, შეადგინონ შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმი, დალუქონ ზონა შემოღებონ და დაიწყონ დაკავებები. ეს დაკავებები უნდა დაიწყოს ერემჯეს ხელმძღვანელობით და რა თქმა უნდა ივანიშვილის დაპატიმრებით. ივანიშვილის დაპატიმრებით უნდა დაიწყოს. იქით ნახეთ მას. აი ხო კორეის პრეზიდენტს მიუსაჯეს 25 წელი. სამხრეთ კორეის პრეზიდენტს რაღაცა თაღლითი ტრიალებდა მის წრეში. იმ რაღაცა ისარგებლა სამსუკს რაღაცა შეაწერა, ასე რომ ვთქვათ, ფული. და ამ კაცმა საქართველოს შეგვაწერა. და ამას თუ სამართალდამცავები არ დაიჭერენ, უნდა ხალხი მივიდეს. თუ დავრჩით ხალხი.
და ხალხმა დააკავოს და ჩააბაროს იქ სადაც ჩასაბარებელი. ეს არ გაჩერდება. ეს არ გაჩერდება. გამორიცხული ამ ტემპების შემდეგ მან მოახდინოს რაიმე ზნეობრივი გადაწყობა და და ბოლომდე კიდე არ ჩანს იქ დავა. განიცადოს მაინც იმის, რასაც აკეთებს. ვიფიქრენ, აჰა, იქნება ერთი ერთი 30 მანქანა შეშა. 30? 30 კი რა ქარი 30000 მანქანა. დიდი 100000ობით. თანაც დიდი ავტომცრელი, აი ესეთი სამხედია. სეულობით 1000 ხია ბაჭო. ეს რა უბედურება, ერის თავს და კიდე 7 ვარ და 7 გძინავს და ველოდებით რაღაცა არჩევნებს, რომ მოვა ამოვჩოვილ და ნებას დააფიქსირებს. რა ნებას დააფიქსირებ ამ ბანდიტებთან? რა ნება უნდა დააფიქსირო? აი, რა სამხედროებს გაუკეთეს, იმას უკეთებენ თვითონ ადამიანს და მთელ ქვეყანას. რის ნებაზია დააფიქსირება? რა ნების დააფიქსირებაზეა საუბარი? აი ხა როიცოდეს ტელემაყურებელი, ამ მიმართულებით არის, აი სადაც ოქროს იღებს ბიძინა ივანიშვილი და მილიარდობით მადანი გააქვს საქართველოსთან, ესე რომ ბიუჯეტში კაფექს არიხდის სხვათა შორის. აი ეს მიმართულება, ეს კვარციტის, ბოლნისის, ფიტარეთის, დმანისის მიმართულება. აი ასეა და ტყე და ტყე იქ ჭრიან ამას იმ ადგილას ტანზიასთან. ტყე იქ უკვე განადგურებულია მთლიანად, ფესვებიც ამოღებულია, როგორც გადმომწეს და ტყე-ტყე გზებით, ფარული გზებით მოაქვთ აი აქ. არო ფაქტურა ჩვენ ნახეთ სამალავი, განძის სამალავი ხო? გადამალვის. განძის სამალავი. ჯერ მერთმომაპატიოს და მატერიალური გაგებით ეს მილიონობით მექანია. მილიონობით ახარეს და ახლა რა იმაზეა საუბარი? ფულად ანგარიშზე, როცა ფაქტურად გული ამოგვიჯეს და სულ წაიღო. ვეჭობდი რომ შეუძლებელი ასეთი გენოციდი მოხდეს საქართველოში და ივანიშვილიც კი ფიქრობდი რომ თავ შეიკავებდა აი ამგვარი ბოროტებისგან, მაგრამ როგორც ჩანს, მას მის ბოროტებას საზღვარი არ გააჩნია, მეგობრებო. არ გააჩნია საზღვარი მის ბოროტებას და ფაქტი აგერ არის სახეზე, ამ ფაქტს ახლა სჭირდება შემთხვევის ადგილის დათვალიერება, გამომძიებელი, პროკურორი, იზოლატორი და მეორე კარგი ობიექტური სასამართლო, სადაც ივანიშვილის თამადობით, აი როგორც ნიურნბერგის პროცესზე მოხდა ფაშის დამნაშავეთა გასამართლება, აი ესე უნდა გასამართლდეს ივანიშვილები, რა ქვია ეს კუმსიშვილები, ეს კვირიკაშვილები და ყველა ვინც აი ამ საქმეშია ხელდაფეხჩაყოფილი და ვინც აი ეს აკადრა და აი ეს გაუკეთა ქართულ ხალხს და ჩვენს მომავალს. აბა ეხლა რა უნდა გაკეთდეს, რა აღადგენს ამ დღეს აქ? თან იცით რომ სამხრეთ საქართველოს უტყეო ზონაა და აქ საუკუნეები იწოდა ტყის სივრცეები, იმიტომ რომ დამპყრობლებით ცეცხლს უკიდებდნენ, რათა პარტიზანები გამოედევნათ იქიდან. და გადარჩა ეს გადარჩა და ამ პრობლემას დაინდეს აი ეს ალგეთის აი ეს ტერიტორია აი ბოლნისა და თეთრიწყაროს შორის და ვინ წარმოვიდგენდა ეხლა იმას რომ დაიბადებოდა ჭორვილაში აი ესეთი უზარმაზარი ბოროტება დაკომპლექსებული სულიერად მახინჯი კაცი რომლის მიზანი იქნებოდა ქართული სახელმწიფოებრიობის პრივატიზაცია და თუ კი რამ დარჩა საქართველოში ქართველობა კულტურა ეკონომიკა ფინანსი და მათ შორის ხეები, აი მის მითვისება და განადგურება. ამას მე წარმოვიდგენდი 2012 წელს, როცა გეუბნებოდით 2011-ში, რომ ეს არის იშვიათი ჯურის თაღლითი. მოგატყუებთ, გაგაცუსურაკებთ, ვერცხლის მოყარულის ცოდვას აკიდებთ. გეუბნებოდი ამას, ხო? გახსოვთ მაშინ რომ მთელი საქართველო თუ არ მლანძღავდა ნაწლის ვეცოდებოდი რომ სულელია ვერ გძნობს ამ კაცის სიდია და სამხელო ქველმოქმედი მოდისო. აი ქველმოქმედება, ნახეთ ახლა. დარწმუნდით ახლა. ვის მიეცით ხმა და რას მიეცით ხმა? თანაც არამარტო ერთხელ, არამედ რამდენჯერმე. ყველა ხალხი იმსახურებს იმ ხელისუფლებას, რაც ყავს. ეს არის სოფლო პრინციპი და ჩვენზეც სრულად ვრცელდება. ამიტომ ის რაც დავიმსახურეთ, მაგრამ არ ვიმსახურებდით, უნდა ჩვენი ხელით გამოასწოროთ და დავიმსახუროთ ის მთავრობა, რომელიც თვითეულ ადამიანს მოეფერება და თვითეულ ბუჯს გაიხდის სალოცავად. აგერ ახლა იქ მოდიან მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, აგერ მანქანი დგანან, აბა დაავალეს უნდა ახლა მაგათაც რა უნდა ქნან, მაგრამ მაგათ ის უნდა ქნან, რომ მე ისინიც აგებენ პასუხს აქ რაც მოხდა. შო რო ჩამოდიოთ, მაშინ კი უნდა მოვიდეს მუნიციპალიტეტი. და დადგეს ერთი რას ვაკეთებთ იმის საყურებლად, რასაც ვაკეთებთ აგერ ჩანს პიდაპირ ეთერში. აი რომ დაიწყო ეს პროცესი, ისინი უნდა დამდგარიყვნენ აქ შიშველი მკერდით და ხალხი გამოეყვანათ. და არ მიეცათ უფლება არავისთვის აი ამის გაკეთების. არის იქნებოდა ალგეთელობა და ალგეთელობის თავმოყრილობა. აჰა, ნახე ნომერი არ ტყია, გადაუღეთ ერთი ეს ნომერი.
აჰა, ეს ეთყობა ივანიშვილის ფირმის და საბანკო აგარიშის ისინი რა ქვია. პაროლები ხო? საუკუნოვანი მუხები, შეხედოთ. შეხედოთ ივანიშვილის შემოქმედებას პროცესში. აგე, რა? საუკუნოვანი მუხები. აგე, რაი, რაი. ეს იქნება თუ რამე მესმის ბოტანიკაში 500 წლის. 500 წლის. აი, დახმებით გიორგი ბწყინვალეს დროინდელი მუხა განადგურა გიორგი მუხები. ამას თუ გავს. აი ასე მეგობრებო. აი ეს ტრაგედია ტრიალებს აი აქ ალგეთში. ივანიშვილის ოქროს სიებსღელებას შეეწირა ჩვენი საუკუნოვანი ტყეები უმნიშვნელოვანეს სტრატეგიულ რეგიონში. რა თქმა უნდა, მას შეეწირება ბუნება, ხალხის ინტერესები, მათი ჯანმრთელობა. და ჩვენ აღარ უნდა მივცეთ ამ ბოროტების გაგრძელების საშუალება. ჩვენ არ უნდა მივცეთ უფლება, რომ აი ასე დაუჯელა საქართველოს ქვეყანა. რატო ზისახში ახლა თეთრი წყარო და ბოლნის მოსახლეობა? გამოდი და გადაკეთეთ ყველანაირი გზა, ტრასაც და ტყეში გამავალ გამომავალი გზაც. მარტო ის არის, რომ კვარციჩი იმუშაონ და ხელფასი აიღონ. ეგ არის სამშობლო და ეგ არის საქმე? თა რო იწამლებიან და ყოველ მეორეს ავთვისებენ სიმსივნე აქვს. რას ველოდებით? ვინ დაიცავს ჩვენ ბავშვს, ჩვენ ტყეს, ჩვენ სათიბს, ჩვენ სმეტი? ჩვენ მე პირადად პირობას ვდებ, რომ ყველაფერი რო ეპატიოს ივანიშვილს, რაც გამურიცხულია, აი ამ გენოციდის გამო, რაც მოუწყო ჩვენს ხეებს ალგეთში, მე მას ჩემი ხელით შევაყუდებ ციხეში. აი ისე არ წავალ პოლიტიკიდან. აი იმ პირობას ვაძლევ ალგეთიდან. ისე არ ამოუწყდებით, რომ ამას კისერი არ მოუტეხოთ.